როგორ აფინანსებს სახელმწიფო თქვენ ჯანდაცვას? დასახის სამედიცინო მომსახურებით შეგიძლიათ ისარგებლოთ უფასოდ ან თანაგადახდის წესით. გაიცანით ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამებს და მართოთ ჯანმრთელობა ერთად. ჯანდაცვის სამინისტრო და რადიო იმედი წარმოგიდგენთ ერთობლივ რუბრიკას ჯანდაცვა FM თეა პერტაიასთან ერთად. გამარჯობა, ვარ თეა პერტაია და გიყვები ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამებზე. ამჯერად გაგაცნობთ იმ სოციალურად დაუცველი პირების ჯანდაცვის პაკეტს, რომელთა სარეიტინგო ქულა სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში 70,000 არ აღემატება. სოციალურად დაუცველებზე ზრუნვა სახელმწიფოს ერთ-ერთი პრიორიტეტია, ამიტომ საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამით მათთვის განსხვავებული პირობებია გათვალისწინებული. შესაბამისად, სრულად უფინანსდებათ პროგრამით გათვალისწინებული გეგმური ამბულატორიული მომსახურება. სოციალურად დაუცველებისთვის უფასოა ოჯახის ექიმის ამბულატორიული სერვისი, ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასება, დაავადებათა დიაგნოსტიკა და მართვა. საჭიროების შემთხვევაში ბინაზე მომსახურება, ოჯახის ექიმის დანიშნულებით ქრონიკული მედიკამენტებით უზრუნველყოფა. გარდა აღნიშნულისა, ექიმის დანიშნულებით მათ სრულად უფინანსდებათ ექიმ სპეციალისტების მიერ მოწოდებული ამბულატორიული მომსახურება. ასევე 100%-ით ფინანსდება შემდეგი ინსტრუმენტული გამოკვლევები: ელექტროკარდიოგრაფია, საჭმის მომნელებელი სისტემის, შარდსასქესო სისტემისა და მცირე მენჯუსხრუს ორგანოების ექოსკოპია, გულმკერდის რენტგენოსკოპია, რენტგენოგრაფია, ძვლების რენტგენოგრაფია. გარდა ზემო აღნიშნულისა, სახელმწიფო სრულად აფინანსებს ექიმის დანიშნულებით ამბულატორიულ დონეზე ჩატარებულ კლინიკურ ლაბორატორიულ გამოკვლევებს. თქვენ უსმენთ ჯანდაცვის სამინისტროსა და რადიო იმედის ერთობლივ რუბრიკას ჯანდაცვა FM თეა პერტაიასთან ერთად. გიყვებით სოციალურად დაუცველების ჯანდაცვის დაფინანსებაზე. საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამით 100%-ით ფინანსდება გადაუდებელი ამბულატორიული მომსახურება. გადაუდებელი სტაციონარული მომსახურება ასევე სრულად ფინანსდება. საყურადღებოა, რომ როგორც ამბულატორიული, ისე სტაციონარული გადაუდებელი მომსახურება მათ ულიმიტოდ უფინანსდებათ. სახელმწიფო ყველა სახის ქირურგიულ ოპერაციას 100%-ით აფინანსებს. გეგმური ქირურგიული ოპერაციების წლიური ლიმიტი 15,000 ლარია. საჭიროების ამებს საყოველთაო ჯანდაცვის ყველა ბენეფიციარს გულის მაღალტექნოლოგიური აპარატი უფასოდ გადაეცემა. ამასთან, იმპლანტაციის ღირებულება სახელმწიფო 100%-ით ფარავს. საქართველოს ყველა მოქალაქე სრულად უფინანსდება მაინც იმპლანტირებადი აპარატიც. ასეთი დაფინანსებაა გათვალისწინებული საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით იმ სოციალურად დაუცველი პირებისთვის, რომელთა სარეიტინგო ქულა სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში 70,000 არ აღემატება. და ბოლოს, უნდა იცოდეთ, რომ არსებობს ჯანმრთელობის დაცვის მიზნობრივი პროგრამები, რომლებიც უზრუნველყოფენ სხვა, სპეციფიკურ დაავადებათა მკურნალობის ფინანსურ მხარდაჭერას. დეტალური ინფორმაციისთვის მიმართეთ ოჯახის ექიმს ან დარეკეთ ცხელ ხაზზე 15.05. ჯანდაცვის სამინისტრო და რადიო იმედი ისურვებს ჯანმრთელობას დროებით. როგორ აფინანსებს სახელმწიფო თქვენ ჯანდაცვას? დასახის სამედიცინო მომსახურებით შეგიძლიათ ისარგებლოთ უფასოდ ან თანაგადახდის წესით. გაიცანით ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამებს და მართოთ ჯანმრთელობა ერთად. ჯანდაცვის სამინისტრო და რადიო იმედი წარმოგიდგენთ ერთობლივ რუბრიკას ჯანდაცვა FM თეა პერტაიასთან ერთად.